ძალადობა დობა საიდან მოდის? საიდან მოდის და დედა რო საზღვარგარეთ არის? არა მარტო ეს კი არა, ეს უნდა იყოს ქართველი ერის მაგალითი უნდა იყოს. ეს საჟელი, ეს მარტო იმის ბრალი კი არა, ოჯახის ბრალი კი არა, დედა რო საზღვარგარეთ არის, მამა რო ასეთ მდგომარეობაში აქეთ ბრძანდებოდა, მაინც გინდა არ გინდა ცოლქვარი რო ერთად არის, აგა მამა რო გოუწყლება სიტყვაზე დედას, მეც გამწყრომია ხო? და დედის კალთა სამოფარეულა დედა გაგიწყება მამის კალთა სახელმწიფოს პრობლემას ხედავ. ყველას პრობლემა არ ეს რომ მოდის, რა ქვია, კომუნისტების მერე რო დეინგრა ის წყობა. კომუნისტის წყობას კი არ მივჭერვა, თუ დემოკრატიაზე წავედით, უკეთესი პირობები ხო უნდა იყოს, რომ ცოლქმარი ერთად იყოს და ბედნიერად იყოს. სოციალური მდგომარეობის გამო. სოციალური მდგომარეობა ყველგან ასე არის. მარტო ერთი ოჯახი, წამოდი ერთი დეიარე იმ კიდიდან, ამ კიდიდან რამდენია საზღვარგარეთ წასული.